კავკასია პრობლემები, რისკები და გამოწვევები. Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები. ეს ამავე ფრაზაში, გადაცემას კავკასიური აქცენტები. ვიწყებთ ცოტა აა სხვა კუთხით ამ შეტყობინება ვიგულისმო რომ ბოლო თვეებში განმავლობაში მოგვითმნა ლაპარაკია იმ მოვლენებზე რაც ვითარდება უკრაინაში მაგრამ მე ხომ მინდა დავიწყო აა ყურადღება გავამახვილო პროცესებზე ჩვენს რეგიონში მიმდინარე პროცესებზე პირველ რიგში ეს არის აზერბაიჯანის სამხრეთის დაბირისპირების ფრონტი აა ვიღადავთ იმისე რომ ვითომ აა გარკვეული ისე თქვა შეხვედებების შედგან ფულს აღიცი წყო მასელა პარკი ერთად ილაბარაგის მანქანია მოდა ლეომა განაცხადა ეს თავისი მძაობა სამშვიდობო პროცესების დაწყებასთან დაკავშირებით სხვაგანაც იყო რა ერთი ასეთი ტიპი შეხოთ რა მოხდა მას ინციდენტი სერიოზული რან დაღუპულია რამოდენიმე ადამიანი ორი ოмხრიდან და პირველი შემთხვევა როდესაც რუსმა სამშვიდობოებმა როგორც იქნა თქვენს პინ იყო მოთავე აი ამ დაპირისპირებისა აზერბაიჯანულ ხარაზე მიუტიტეს მათ და აქედან გამომდინარე озигаусом сими гаремоებას, რომ აზერბაიჯანული მხარეს მიერ სამწቀებული, ისე თქვა, უბრალოდ სამშვიდობო პროცესსაც ერთად მოქმედება იყო ჩადენილი. Совершенно не идкос, что азербайджанის მხარეს ისეთაცაა серьёзные проблемы, здесь, радган Каეროს საერთაშორისო સમართლოს მიერ გამოტანილი გადაწყვეტილება, რომელიც გულისხმობდა მადდავალდებულებას ლაშინის კორიდორის ბლოკადის მოხსნის თაობაზე, ისინი ამ ამ გადაწყვეტილებას არ ცნობენ. ა დასაცავამისად უარს ამბობენ მის შესრულებაზე რაც იწვევს ბუნებრივად სასამართლოს შემდეგ ნაბიჯს სასამართლოს არ აქვს პერკეტი აიძულოს აზერბაიჯანელი ესეთვის ნაბიჯი გადადგას არც რა დანაშაული რომილ მეწევი მაგრამ სასამართლო შეიძლება მიმართოს შესაძ შესაძლებლობა კიდევაც ეს მიმართოს გეიროსო შროების საბჭოს გაეროსო შროების საბჭოს და იქ თხოდეს შესაძვამისი რეაგირება აა გეიროსო შროების საბჭოს პოზიცია თია მე საინტერესო იქნება ამ სამკავშირების თემადესაც როგორ გავითვალისწინოთ რუსეთის მხარესთვის ცოტა რთული იქნება უჭის დადება თქვა და ამ გადაწყვეტილებას დაназначенების პოზიცია ათელია ისედაც გასაგებია ისინი მხარს დაუჭერენ სამსამხრეთ გადაწყვეტილებას ჩინეთის პოზიცია უცნობია მაგრამ ჩინეთის პოზიცია ცოტა ქვემოთ ასე რომ ისია ყოველ შემთხვევაში იმისე აზერბაიჯანისთვის არ არის ასიამოვნო პროცედურა ეს მთლიანად რომელიც თავისთავად სანქციების გულისხმს იმ შემთხვევაში თუ უშიშრობის შეჯამოს დაუჭירה გადასყიდელებას ამ ხარე დღესເຈრເຈრობით აზერბაიჯანული მხარე უარს ამბობს ამ გადასყიდელების შესრულებაზე როგორც ჩანს აზერბაიჯანში საშ არ გამობრიცხავ რო ეს გარდალებსში არსებობენ კარკოული ძალები იმსათვის რომ არ დაუშვან აზერბაიჯანის ომხეთის მოლაპარაკების სამშვიდობო გზის არმართვა ამასაც რო თავი დავანებოთ ცოტა ხნის შედგა თიანი ყარაბახის სეპარატისტული ხელისუფლების და აზერბაიჯანული მხარის შეხოთრა სადაც გამომდინიმესაკითხი უნდა განხილულიყო როგორც სამხური მხარე ამბობს ეს ერთი საკითხი ეხებოდა რასაც ლაჩინის კორიდორის განბლოკირებას აქ იყო ასევე ეკონომიკური საკითხები ერთერთი ეს ჰუმანიტარული დაერებნის გასხანდა ზოგიერთი ამდაგვარეს საკითხი მაგრამ აზერბაიჯანულო მხარემ პრიორიტეტს საკითხად დააყენა ა ყარაბახის ინტეგრაციის პროცესი ან დანარჩენ აზერბაიჯანში. თამი შემდgek შეხოთ რაჭაイშალა და როგორც სამხური მხარე ამბობს, არც აზერბაიჯანის მხარე არ უარყოფს ამას. პრინციპში ინტეგრაციის თემა არის მიუღებელი მათთვის, ინტეგრაციის საუბარი. ეს პირდაპირ ამბობენ და ირიბად უცეთ კულვარულად ცდილდება ინფორმაცია აზერბაიჯანული მხარის კატეგორიული მოთხოვრ რაც იყო. საქართველოს მინისტრის რუბენ ვარდანიენის განცხადება, მათ ეს შეესრულეს, სადაც წდდება მიიღოს რობერტ რუბენ ვარდანიენი განთავისუფლდეს, პოკოსანი მოსეს არის რუსი მილიარდერი, რუსეს მოხალაკი სამხლის ხომხური წარმოშობის მილიარდერი, რომელიც ჩამოსული იყო სპეციალურად ყარაბაღში, ოთხი თვე იმშაუბდა საქართველოს მინისტრს, ზუსტად იმიტომ რომ ჩამოსული რო დახმარებოდა როგორც თან და ყარაბაღის მოსახლეობას. და საბოლოო ჯამში აი გადააყენეს ის თვითონ საბერნაგერტის ხმოვნებობონ გადააყენა ზუსტად იმიტომ რომ ალიევმა თავის დროზე უпростоრად აი იგივე წულშში გამოსვლის მერე განაცხადა რომ არავითარი სამშვიდობო პროცესი არ შედგება, არ დაიწყებენ ისინი მოლაპარაკებას ამ თემაზე არ სომხურხარესთან არც სეპანაკერტან იმ შემთხვევაში თუ ვარდანი ბარდანიანი იქნება მინისტრი. მოკლედ ეს ბარდანიანიი გადააყენეს. მაგრამ მიუხედავად ამისა, მაინც ესეთი ვითარება შეიძლება იყოს. ახლა ძალიან საინტერესოა რატომ ისე იგი რატო შეუდგა ძალის სამშვიდობო პროცესს, აი ეს რატომ ხტა ეს თავდასხმა. ну, იკამერიკის შეერთებული შტატების და წარმომადგენელია ჩასული სამხრეთ კავკასიის საკითხებში, ზუსტად სამხრეთ კავკასიის კავკასიის სამშვიდობო პროცესების საკითხებში, საქართველოს ევროპული შემო და ჩასულია და შეხვდა როგორც აზერბაიჯანის ხელმძღვანელობას, ამდენ შეხვდა ეხლა უკვე სამხეთის ხელმძღვანელობას. ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის განცხადებით დაპერი გაკეთდება იმის რომ სამშობლო პროცესი გაកზელდეს მაგრამ როცა ამას ამბობს ამერიკული მხარე გასაგებია რომ იგულისმება დასავლეთის кураторებით принцип, что есть мисагы информацარი расапурველი, именно то а а аравити არის სხვა პროცესი, რომელიც, так сказать, საერთაშორისო პროცესი შეიძლება დავარქვათ, რომელიც ამ სამშვიდობა პროცესი, э, так сказать, кураციას უწევდეს, უკვე აღარ არსებობს Минскის Джуფი კარგახანია გაუქმებულია, ეს ჩვენთვის ნიშნულოვანია საინტერესო, одერთი дестабилизациის ისეთი განახლებადი კერა მოდიმობა ამ ორი ქვეყნის დაბილის პირება და მეორის ერთი ის რომ ამჟამადში ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციის წარმომადგენლები ქვეყან დასში ჩამოდიან ну вот так, именно, что этот процесс, этот как бы, ну, ампроцесси самшидбо процессу гулисхом, საქართველოს ჩართულობის ამ საკითხზე კონდეთ შეხვდა რჩი, საქართველოს ხელმძღვანელობასთან, но, маграм, ეს არის зхია ინფორმაცია, ეს არის ოფიციალური ვერსია, ოფიციალური ვერსია ა ამერიკის შეერთებული შტატების ადმინისტრაციისთვის, именно международная, Шавида Каспиის суобис აა აღში შექმნილი ვითარება, რომ რასაკურველია ძალიან საინტერესოა მათთვის საქართველოს პოზიცია, საქართველოს მზაობა იქ ნაბიჯებზე, რომელსაც ქვია დასავლური ინტერესების მაქსიმალური ასე თქვა ფარდაჭერა ჩვენს რეგიონში, კასპიისა და შავისხვის აუზის ქვეყნებში. ამიტომ მე ხაზი მინდა გაუსვა შემდენਾਰੇ მომას, რომ შესაძლოა პარაკი იმის დაობაზე, რომ აა დღევანდელი გეოპოლიტიკური ვითარები ვითარება ყარნახობს გარკვეულ ლოგიკას მოქმედებისას დასავლეთის შეიძლება ლოგიკა ისწრება геоპოლიტიკური ვითარების საქართველოსთან ერთად. დღეს თવારે დასავლეთისთვის კი არა რომ თქვა და გადაצალილებას მიიღებს კონკრეტულად ხარები, არა, მაგრამ რამდენად პარტნიორული თანამშრომლობის პრინციპებს შეენარჩუნებინ დასავლეთთან ზოგადად და რამდენად უგულებელყოფენ იმ მიდგომებს, რომელიც ამოსريرებას ახსნეს ერთის ხური რუსეთი და მეორე მხრივ ირანი და მესამე მხრივ რესპუბლიკა თურქეთი. მე ვხედავთ იმისათვის, რომ თურქეთი არის დსავლეთის მოკავშირე ნატოს წევრია, მოგესალებათ. მაინც ითვლება, რომ თურქეთი არ არის სამდო კავკასიურ საკითხებში, რადგან თურქეთს თავის ინტერესებია კავკასიიდან დაკავშირები თურქეთის გამოყენება შეიძლება დსავლეთს, დსავლელი პოლიტიკოსების აზრით. სათავისო დსავლეთის კავშირების გაძლიერებላት. პლუს, იგი ითვლება, რომ დსავლეთის კავშირების გაძლიერება თურქეთის მიშეობით ეს ნიშნავს თურქეთის კავშირების გაძლიერებასაც. э самхет кавказьеში, მაგრამ თურქეთი არ აუშობს. აი დაახლოებით ესეთი მიდგომა. თურქეთის გავლენების გაძლიერება, თავარია ირანისა და რუსეთის გავლენების გაძლიერება არ მოხდეს. ამიტომ არის მიუღებელი დასავლეთისთვის ფორმატი 3+3 და ამიტომაც არის პრინციპში ეს პროცესი გაჭერებული. აი მოსკოვში ამბობენ ამ პროცესს რაკავშირების რომ გაჭერებულია იმიტომ, რადგან თურქეთში დღეს არის ესეთი მიწის შედეგის შედეგების э, как сказать, ликвидации процессი დღესდღეობით ამისთვის არ ცხელა სინამდვილეში აი ეს არის ბზოლაკულუარული ბზოლა მემდინარეობს იმისათვის რომ ესე იგი 3+3-ის ფორმატი არ შექმნეს და საავტორო კავშირები გაძლიერდეს. ნუ ერევაში პრინციპში ეს სერიოზული ნაბიჯებია და საავტორო გადაგმური ამ თოსაზრისი და გარკვეული მიღწევების სახე. ხო და ძალიან მნიშვნელოვანია აზერბაიჯანის თქო გარკულ ჩარჩოში მოხდება. აზერბაიჯანს აქვს უზარმაზარი პოზიციები უჭირავს ხელში ეს არის რომ ენერგო მომარაგების თვალს გაიხსენეთ. აა აზერბაიჯანის მნიშნოვანი როლი უკავია დასავლეთის ენერგომარაგებას გულისხმობ და აქედან გამომდინარე, ესე პოზაში დგომის უნებას აძლევს თავისთავად ოფიციალური ბაქოეს არც არი გასაგებია. აი ამ ესეთი არ არ არც კერ ოფიციალური თბილისის კომენდებთან დაკავშირებით ეს ყოველშვიდს ესეთქო სპენელიストის ცნობილია ეს არის მუდმივი ისეთი რბილი კონფრონტაცია ან კაცრი კონფრონტაცია როგორც კი ესე დაარქვით ეს თბილისში chants განსაკუთრებულ დაძაბულობა თორე თინამდვილში ასეთი ტიპის კონფრონტაციული ურთიერთობები დასავლეთის პოლიტიკური გადაწყვეტილების მიმღების ცენტრებს არაერთ იმ პარტნიორ ODE-ს ახალ აქტთან აქვს თამაში გასაკვირი ვითომ ერთ შეხედვით არც არაფერი არის, მაგრამ კონფრონტაცია კონფრონტაცია, მაგრამ თავaris არის რამდენად შეიძლება შეიძლება ძირითადად პრინციპებს, ანუ დასავლეთისა და რეგიონის ქვეყნების უციერტობის, ასე ვთქვათ, ტრადიციას საქართველოს შემთხვევაში ეს არის თითქმის 30 წლიანი ტრადიცია, ბაქოს შემთხვევაში ეს არის э вот как это до устного у르티ертовцы, но майнс каркоеули у르티ертовс традиция и плюс самхэти, რომელიც акამდე иго эрдгули мокавшире русетиса да ეგრესადებული ოდეკაბეს წევრი დღეს ცulis თავის ვექტორს, მიდგომებს ცulis და ეს თავისთავად საინტერესოა ძალიან. როგორც პოლიტიკური გადაწყვეტილების მიღების ცენტრებში ბრუსელი იქნება, ისევე როგორც ვაშინგტონში, ასევე ჩვენთვისაც, ჩვენი რეგიონის სტაბილურობისთვის, ჩვენი რეგიონის კარკულული განjsაღებისთვის, მაგრამ ეს ყველაფერი ხმამაღალი სიტყובהა, იმ შემთხვევაში თუ არ არ იქნება სამშვიდობო პროცესი არ იქნება გაgzელებული. Ну, нахოთ, როგორ გამיתარდება მოვლენები, თუმცა მე მამა მე დიდი იმედი მაქვს, რომ სამშვიდობო პროცესი გაgzელდება. ნამდვილად არ ამაკთურკეთის აღსენედა ამიტომ თურქეთის თემას განვაგრძობ დღეს საკმაოდ ურთიერთობი დაერბაში აერდოგანის ხელისუფლება მართლაც არც ხელ ამა საგარეო პოლიტიკისას თავის არც კავკასიაისას თავის არც ცილიისას თავის თუმცა იქაც და იქაც ცდილობს მაინც კავშირის დადებას იქაც და იქაც ცდილობს თავის გავლენების შეინარჩუნოს ნო ეს გავლენები ბაქოში არ შემცირებულა და არცილიაში, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ახალი ნაბიჯების გადადგმა არ იბარაულდება. მეtorch მართლა სერიოზული პრობლემაა კერდოგანის ხელისუფლებისა 14 მაისის არჩევნები კარზია მომმდგარი და კრიტიკა ძლიერდება ყოველდღურად თურქეთის ხელისუფლებისა, რადგან მისისი დაზარალებული საზოგადოება თვლის, რომ ხელისუფლება არის ან ინერტული, ადგილებზე ან უმოქმედო საერთოდ ან ძალიან დაბალტემში მოქმედებს და არ აეფექტურია აქედან გამომდინარე მოგეთ რასაგერველია ერდოغانს ყავს თავისი მხარდამჭერები ადამიანები რომლების ესე ვთქვა წლების გამალობაშია მისი მისი იდეოლოგიის მომხრენიარიან რომლებიც ახრჩვონებული არის ერდოغانის მოკნილი საგარეო პოლიტიკით მაგრამ საშინაო პოლიტიკასთან დაკავშირებით აი ამ მიწის რომ ძალიან ბევრი რამს ახადა ფარდა და ძალიან პოპულარული გახდენი ის ქალაქ იმ ქალაქების მერები რომლებიც მოახერხეს თავის ქალაქში შენაჩუნებინა შედარებით სტაბილური მდგომარეობა მიჩნეს უფრო ეფექტურად და გამოიanesulfonylა ამ ამ დაკალაკ ამ მერებიდან აღსანიშნავია რომ რაღაც ნაკილი სერიოზული ნაკილი თანარი ოპოზიციის არომადგენელი მათ შორის ყველაზე პოპულარული ის მერები რომლებაც აი მაგალითი ანკარის მერი იქნება თქო თურქ სტამბულის მერი რომლებიც რომლებელს მაქსიმალურად მოახერხეს ეს მიძღვის თემა არ არის მთავარი, მაქსიმალურად მოახერხეს იმ პრობლემების მოგვარება, რომელიც ქალაქს აწუხებდა. ფაქტ საქმეა, რომ ოპოზიცია როგორც ჩვევია, საერთოდ სამხედრო ოპოზიციაზე ვერ მოახერხა ერთი პილის შექმნა, ერთი ფრონტის შექმნა, ერთი პლატფორმის შექმნა ვერ მოახერხა საერთო კანდიდატის დასახელება ჯერჯერობით, მაგრამ როგორც ჩანს, ესეც მოხდება ადრე თუ გვიან, ასე თუ ისე. ჩვენს ოპოზიციის რეიტინგები უბრალოდ პრო ცალში გამართულია, ვიდრე იყო თუმდაც მიძღვრამდე. აა, აქაც ესე ვთქვათ, არის გარკვეული დაზაბულობის ელემენტები, თუმცა ეს უფრო არქეონო პროცესია და აქ სამომარი მოკომტადების საუბაზე არ წარიલાბარაკი. აა, ახლა მინდა ყურადღება მივაქციო, რასაც ყველელია უკრაინაში მიმდინარე მოვლენებს და ქალაქი ბახმუთის თემას, იმიტომ რომ ქალაქი ბახმუთი თავისთავად გვესმის უკამდნითვის გამალობაში. და საუბარია სპუტმინს იყო იმაზე რომ აიხა დაეცემა ეს რუსული მედიდან ასაკრულ რო ეხა დაეცემა ბახმუთი ხვალ იღებს ბრიგოჟინი და მისი ა ვაგნერი ამ ქალაკს იყო ლაპარაკები მის თაობაზე რომ აი უკრაინელი უკრაინული მედიიდან გამომდინარე, რომ ბახმუტი არ დანერგდება, იმ დრო სტრატეგიული მნიშვნელობა აქვს. სამხედრო სამხედრო სპეციალისტების აზრით და სხვა ჟურნალისტოს როგ ქართლის სამხედრო სპეციალისტების არანაკლებ, თქო, კვალიფიცირებულები რან ამ საკმეში. იკვეთება, რომ ბახმუტი როგორც სტრატეგიული მნიშვნელობის ქალაქი, სტალინგრადი არ არის. ყოველ შემთხვევაში, დღეს უკვე შეიძლება ახაიქ პრესაში კასკოტრენტ რუსულ პრესაში შეダーებები და აღადერებენ 70000 კაციან ბახმუტს სტალინგრადს რომელიც მართლა საკონცო გალაკტიი იყო მეორე მსოფლიო ომის ფერებებში. ხო და მოკლედ ასეა თუ ისე როგორც ჩანს უკრაინის არმია აპირებს ნეულად დატოვოს ბახმუტი. ეს იდეა ეს მიდგომა კარგი ხანია მიდგომის დემონストრირება სახთენს უკრაინის სამხედრო ხელისუფლებას. და 400 ათასი ლარი სალუჟნის მეტაურობით, თუმცა ზელენსკი არ თმობდა ამას არაფრით, რადგან ტრიდერო ბახმუთის დაკარგვა იქნებოდა ესე თქო, ერთგვარი პრესტიჟული დარტყმა უკრაინის ხელისუფლებას, მაგრამ პრესტიჟული დარტყმა ერთია და მეორეა ის, რომ ბახმუთში უამრავი ადამიანი დაიღუპა უკრაინის 엘იტარული სამხედრო ნაწილებიდან и так дана карги რუსული მხარიდან უბრალოდ პრომეტია მაგრამ ამას არ აქვს მნიშვნელობა იმიტომ რომ 엘იტარული როცა ვახცინებ გულისგან გაწმინილი შესაძбамиსად და მომზადებული სამხედროები რომლებიც უკრაინელებთან და қарგეს ეს ძალიან ციუდია რადგან მომავალი შეტევისთვის მომავალი ფრონტალური ბრძოლებისთვის ასეთი ნაცები მისთვის აუცილებელია მოკლედ ზალუჟენს თავი არგუმენტი ზუსტად ეს იყო და მიუხედავად იმისა რომ ჯერჯერობით არ ჩანს ნიშნები ბახმუთის დატოვებისა როგორც ჩანს ნელ-ნელა მაიც მოხდება ეს ამ ოპერაციის ესე თქვა განხორციელება უნდა ითქოს რომ ბახმუტთან თავის როლში შეასრულა იმ თვალსაზრისით რომ ესე იგი შეტევითი რესურსი რუსული არმიისა შეზღუდა უაგრესად შეზღუდა და მიუხედავად იმისა რომ კლიმატური პირობები უკრაინაში ცუდაა დღეს კიდევ არის დღეს ჯერჯერობით ძალიან ძიმე კლიმატური მდგომარეობაა ესებია აბსოლუტურად колапоткеули, э, თავიძრე არ გაშრება. მიზე ამანამდე фронტალურის შეტევის ამოწყებას აზრე არა, ასეთქვია სამხედრო ოპერაციები, სამხედრო სპეციალისტები. ასე თუ ისე, э, ხარეების მიერ სამხედრო შეტე, просто фронტალურის შეტევის დაწყება, როგორც ჩანს каркоул цитат ეს რესურსი შეეציრა баხმუტის ოპერაციას ნუ რუსული მხრიდან ფაქტია რომ ასე მოხდა ყო უკრაინელებსაც არ არის ამაოული რესურსი და აი უნდა ველოდოთ პაუზას бахმუტის დაბતોების შემდეგ პაუზას რომლის თალსა გადაჭკუპებას მოხმარდება ახალი ასე თქვა რეზერვების მოზიდვას როგორც აა თოე სამ თოცხალი ძალისა ისე იარ არის თოლსაძрис. მოკლედ ამ ომის დამთორებას ბულვარო ჩანს და verticalLayout საერთაშორისო ძალის ხმება ამ ომის ნორმის ესე ვთქვათ შინაარს ვერ შეცვლის. რაც შეიძლება საერთაშორისო ძალის ხმელაზე და ჩინეთის როლზე ამ საკმეში ამის თაობაზე აა სარეკლამო ჭრის მერე ვისაუბრებთ. კავკასია პრობლემები, რისკები და გამოწვევები. Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები. გიაგზელებს ჩვენ გადაცემას კავკასიური აქცენტები გადაცემის 1 ნოემბერში. პოპულარის 9 ნოემბერს დაამთავრეთ თემით, რომ საუბარი ochonda აა იმ, ასე თქვათ и им э-э сашуау мавло, так сказать, функцией, რომელსაც ტილოები მხარეებს შეასრულონ. მხარეებს შორის, упросторетно, როგორც სადაც და უკრაინაში შეასრულվում, סופળીયો סодо სხვა э-э ქვეყანამ, סодо სხვა ქვეყნის לידרმა, მაგრამ პრინციპში ეს მოსინჯვა צאלтып იმიზალების არაფერს შედეს არის שלוვა, ਤੇ vertex מס sense, იმიტომ რომ მერე დიდია დაინტერესება סხებისა რომ ეს ომი რა შეიძლება დიდხანს გაგრძელდეს, რადგან ამ ომში სუსტება ომის მონაწილეები. პირველ რიგში ეს უკრაინას იმnablaტა ხება, რასაც ურული უკრაინა დაგურდება, რასაც ურული უკრაინის სამხედრო რესურსი იწურება, იწურება ყველაში შميلევადია. ისევე როგორც რუსეთის სამაგრაც მონთავარია, ძალიან სუსტება რუსეთი. русети, რომელიც, э, მიუხედავად იმისა, რომ სანქციებს ყოჩაღურად გაუძლო 2022 წლის გამავლობაში, э, ყველაზე უფრო სწორედ, სწორედ მიდგომის მქონე ექსპერტები და სპეციალისტები გაროუდობდნენ ზუსტად ამას, რომ რუსეთს აქვს იმის რესურსი, რომ ეკონომიკური თვალსაზრისით გაუძლო ზელიარ, ზეцоლას, სანქციურ ზეцоლას, მაგრამ ხანგრძლივი პერსპექტივის თვალსაზრისით აქციებს თავის როს მაინც იتماشებიან და ეს შანსი კიდევაც გაბიუჯეტის დეფიციტი ჯერ არ ხალდაწყობულია, წელიწადზე და უკვე საკმაოდ სერიოზული 34 მილიარდს აღწევს. ასეთია თვითონ რუსი სპეციალისტების დასკვნა. the chance, რომ ისეი ენერგომატარებლების ექსპორტის საკითხი საკმაოდ გართულდა, აქ იგულისხმება რა ხოლმე ენერგეტიკა და საუბარი არ მეტი იგულისხმება ზოგადად ეკონომიკის მდგომარეობა, მიუხედავად იმისა, რომ პუტინმა თავის გამოსვლაში ესეი ვაშკაზურად განაცხადა იმის თაობაზე, რომ ხოლოდ 2%ა ნაზარალი, ასე თქვა ეკონომიკის, ეკონომიკი რუსეთის ეკონომიკისა, ა რეალობაში ეს შეიძლება იმ წუთისთვის სიახლად დაახლოებით ესე თქვა ახლოს იყოს იმასთან, მაგრამ საბოლოო ჯამში პერსპექტივის თვალსაზრისით ეს ასე არ იქნება. ა და უნდა ითქვას, რომ ეს ეს მოკავშირეები პანგლეთივიჩინეთი დღეს თავისი პირობებით ყიდულობს რუსეთის საკენერგომატარებლებს. აქ თავის სიტყვა არის პირობებით. адრე იარსებოთ კარკული პარიტეტული პიროებები, ბოლსა ბოლს თუ არიყიდა ჩინეთი ნუიყიდა და ახლობიტ ასეთი მდგომარეობა იყო, რომ ესე შეიძლება რომ მას ყავდა მას კონდა უზარმაზარი ევროპული ბაზარი და სიტუაცია შეიცვალა. ჩინეთი და ინდოეთი აgqlgenებისაკეთ ისერდ როგორც მათთვის არის უფრო მისაღები. ამიტომაც არის რომ ზოგი შემთხვევაში ბარელი ნავთობი მაგალითად რომ შესაძლოა ჩინეთი ინტენსიურად ყიდულობს და მთელი დასავლეთისკენ მმართული ნავთობის ძიძინაწილია ხო ჩინის სქემებიდის ყიდულობს ის იმფაში როგორც მასაც ყობს. ამის უნდა ითქვას, რომ ჩინეთის პოლიტიკა, აი 12 ერთის შეხედვით, ამ 12 პუნქტიან მუხლში, ესაა 12 მუხლიან დოკუმენტში კანიფტ და რომელიც მათ გამოაკვემეს და რომელიც გულისხმობს აა სამშვიდობო პროცესის დაწყებას იმ ამ 12 პუნქტიანი დოკუმენტიდან ერთი არის რუსეთისთვის მიუღებელი პირველი პუნქტი, რომელიც გულისხმობს ტერიტორიული ოკუპაციის პატივისცემას და ხათოვი მიიღოს იმის ტერიტორიული მთლიანობაზე რუსეთმა ძალიან გარკვევით ისასაკეთებს უკრაინა იქნებოდა თમાનამდე საქართველოს ხო და რა შეიძლება თანანდ 11 პუნქტს ასეთვე ეს რუსეთის მისაღებია მაგრამ მომერთი პუნქტის გამო პრინციპში მხარეებმა ეს დასავლეთმა რუსეთმა ეს 12 პუნქტიანი დოკუმენტი არ მიიღეს ამან რასაკვირველია გამოიწვია ჩინეთის შესაძбами სინაბიჯი დაახლოებით ამ პრინციპით მოქმედებს პეკინი აი მე მე შემოერთავაზე შემიშვა მოთხობა ჩემი э-э млрд задебули самшидобо, то есть и как сказать, декларация თქვენ არ მიიღეთ და თქვენ თავს დააბრალეთ. Точнее, высь თქვენ თავს даабралет, а ради касидинатком, в частности, в руссетишем случае, именно ро руссетиш виза лямишналовния. И кам не მიიყона руссетам сакмером, დღეს ნიშნალოვანია ჩინეთის პოზიცია. ჩინეთის პოზიცია, радган русс имედი აქვს, როგორც ჩანს, მოსკოვის იმედი აქვს, რომ ადრე თუ კიან დაقبولდება ჩინეთი რუსეთისთვის ռეტალური ირანის გადაცემას. დღეს რუსეთი იღებს ასეთი ტიპის ირანს, მაგრამ სხვა ქვეყნებიდან, კორეიდან იქნება ეს თუ სამხრეთ კორეას არჩრდილოეთ კორეას გულისხმობ თუ ირანიდან ეს დრონების სახით, მაგრამ ეს საქმე ისე რთულია, რომ არ არის და გარდა ამისა რუსეთში კარგად ისია თულა, იმისა თუ რა შედეგებს მოიტანს ეს э, так сказать, санкции, когда им сейчас ещё თავси хел сицемენ, им из-за чего ро гондат а, асети партво уртиертоба досталтан да сталинის фапაქტი მოყავთ, რომ სტალინმა თავის ძრეს ჩაკეტა ყველაფერი და ყველანაირი ტიპის საწარმო, როგორც რუსული პრესაში წერება ყველა ნერი საწარმო შექმნა 10 დღეზე საბჭოთა კავშირის იმისთვის რომ გამოგიდებული არაფერ არ ყოფილიყო ფრჩხვებზე აი ეს რომ მოიშალა აი ამის გამო არ ერთ ვივი შეადე ხელი მოკლესია თუ ისეა იმედი აქვს ჩინეთით და დათანხმდება საბოლოო ჯამში ამიარ არის მიწოდების ამაზე იმ დროს სამხედრო რესოლობა მიუხედავად იმისა რომ გამრალდა ეხლა სამხედრო ობიექტები სამრესოლო ობიექტები ვერაუდის მაინც მათ ხონას დღეში უთას მარტო ბახმუთის ზოლაში დაახლოებით 60000 ა ერთეულ ასარტელი როჭურჭულს დახარჯავ, ნუ გასაკვირველი ამას ველავით არის წარმოება ვერაოა. ასეთ ისე აიჩინეთის გარშემო ნელა იყريبება ესეთი ქვეყნები, რომლებიც შეიძლება სამხედრო თვალსაზრისით განსაკუთრებული აქტიურები, აქტიურები ვერ იქნება, მაგრამ ყველა თავის უსაფრთხო ქვეყნების უმრავლესობა დაფიქცა სერიოზულად საკუთარ უსაფრთხოებაზე. და გარდა ამისა, უსაფრთხოების თემაში შედის როგორც სამხედრო კომპონენტი, ისე ეკონომიკური კომპონენტი. აი, ეკონომიკური კომპონენტის თვალსაზრისით, მათ შორის ჩინეთი არის ძალიან მნიშვნელოვანი და მომხიბლავი პარტნიორი და აქედან გამომდინარე, ნულნელო სტილობენ მის გარშემო მოკვჭტა. თუშერის შოსი ორგანიზაცია, რომელიც თავის დროზე ჩინეთმა და რუსეთმა შექმნა დღეს გახდა ბევრი ასეთი ქვეყნის დაინტერესების სფერო, დაინტერესების სფეროში მოხვდა თუ ადრე ამ ეკონომიკურ თანამშრომლობის ორგანიზაციის შანხაის ეკონომიკური თანამშრომლობის ორგანიზაციაში თავსიყავები და რიგი ქვეყნები გაერთიანებულ იქნა ანუ მესამე ქვეყნები დავარქოთ. დღეს პირიქი ცდილობენ რომ ამ შოშში მოხდენ ისეთი ქვეყნების კი რომლებიც დასავლეთის პარტნიორებად აღიქმებოდნენ ცლების გამოლობაში მაგალითად იგივე ყატარი და საუდის არაბეთი. თუ ასეთი კონსოლიდაცია ხდება დღეს შოშში ფორმალურად შოშში მაგრამ სინამდვილეში ჩინეთის კარშევა მეორე მღარეს კარშევ მოს იგივე ტიპის კონსოლიდაცია ხდება და იქაც იქნება გარკვეული ბლოკები, კავშირები ამისათვის რომ ამერიკის შეერთებული შტატების კარშევ მოიყარონ თავი. უბრალოდ ბრძოლა არამხოლოდ გავლენებისთვის მინერალეებს, ოფლიოში არ მინერალეობს ქოლგების ასე თქვათ ქეშისათვისაც ამაში მონაწილეები არ ამხოლტაზიურია ევროპული ქვეყნები, ამში მონაწილე აფრიკული და ამერიკული სამხრეთ ამერიკული მაჩური ქვეყნები. მოკლედ დიდი ესეთი კულვარული აქტივობების მდინარეობს, მაგრამ ესეთი როგორც ჩანს ეს კულვარული აქტივობების რიგითი მਿਸამართი მაინც არის ჩინეთით ერთის ხუდა ამერიკის შეერთებული შტატების მეორე ხუდა. ის რომ რუსეთი დღეს ოფლიეჟის სახელმწიფო და არ არიქმება და სახელმწიფო რომელსაც შეგვიძლია ვთქვათ leaderi partners misia შეასრულოს ეს ბოლდროშ ჩატარებული ევრო-ეブラზილის ქვეყნების ჩატარებული გამოკითხებიდან ძალიან კარგად გამოჩნდა სადაც ჩვენ რუსეთი აღიქმება ზოგისთვის მტრად ზოგისთვის პარტნიორად ზოგისთვის მეგობრად მაგრამ ეს სახელმწიფო ფოტოquery არა მე ვიგებ რომ აა პროჟულსონაეთქოს რომ რუსეთი რუსეთის ასეთი э, громадёрობა, როგორი დღეს არის, ეკონომიკური, ისე თქვათ, მ სირთულეები, სამხედრო სირთულეები, პოლიტიკური სირთულეები, ეს თავის როლს თამაშობს მის ურთიერთობაზე სხვა ქვეყნებთან. აი მაგალითად, ესეთი ქვეყნებთანაც კი, რომელიც ყალზე სახელმწიფოებია, აი ავიღოთ აფხაზეთი, სადაც ახლა ამ ბოლო დროს ბოლო დროს ჩამოვასვენა მხოლოდ სამი დაღობული ადამიანები э э Украинеში. э აიປະზეთიში საზოგადოებრივი ავხაზეთის საზოგადოება საკმაოდ მაგალი აგრესიულობებით არის განწყობილი რუსეთის მიმართ. პირველ რიგში, რასაც ყველელი ინდენენს რუსეთის მიმართ არის, ამენზე თავის საკუთარ ხელისუფლების დე ფაქტო ხელისუფლების მიმართ განსაკუთრებით აი ახალი ახალგაზრდა ლიდერის ინალ არძიმას მიმართ და ეს ყველაფერი ასე ვთქვათ დაფუძნებულია იმ აქტივობებზე, რომელსაც ინალ არძიმას აა უბრალოდ რუსეთი ახორციელებს ინალ არზიმბას და დანარჩენი აფხაზური დეფაქტო ხელისუფლების ხელით აფხაზეთის ტერიტორიაზე იგულისხმება ეს უძრავი ქონების გაყიდვა იქნება მიწების გასხვისება იქნება თუ სხვა თუ სხვა სხვა აა და ნუ აგრესიის ხარისხი არის სხვადასხვა ტიპის ა საგურველი ამ აგრესიას არ შეულია მდგომარეობაში თულოს იმიტომ ეს არის დაახლოებით სამზარეულოს აგრესია ეს არის სოციოლოგის ელებში აგრესია ეს არის თუნდაც მიტინგებით გამოიხატებოდეს ა ეს ყოველ კუჩის აქციებით ეს არნიშნავს რა უმარიობა შეიძლება მაგრამ განწყობებს მთა გავამახვილო უბრალოდ ყურადღება ეს განწყობებით სხვა რეგიონები საგან აფხაზეთის განწყობები ამ განწყობის დემონストრირება არავინ არ 말ავს და საინტერესო а заинтересовал, вот это всё поле. Мне амите кураторობა მინდა მივაქცეს, в частности იმ процеსებს, которые ვითარდება ა იმ ტერიტორიის გარშემო, რომელსაც საქართველოს ხელისუფლება აკონტროლებს, а равно хоть как сказать, самхреччи, რომელსაც თუმცა დავისღა გადაცემა, а равно ჭрдилоეчიაც, ჭრილო დასავლეთში, შეიძლება კავკასიეაშიც იქაც საკმაოდ ესეთი გავრცებული ვითარება, ეს შეიძლება იქნებო, რომ э по субчету та цифце ძალიან ყურადღებით აკვირდება რა უკრაინაში მიმდინარე პროცესებს ელოდება როგორ გამITARდება მოვლენები მოვლენები რომელიც ეს კატეგორიას აქვს ძალიან საინტერესო იყო ერთ-ერთი ცენტრალურ აზიურ კერმის პრესაში გაზახსაც უღლის მომ გამოქვეყნებული წერილი რომელიც ხილავდა ვარიანტებს რა ვარიანტები შეიძლება გაკეთდეს আর ভার্সিয়া supersymmetry, es omidele შეიძლება дамთავდეს. Ну и вот как это эти версия и по русет магаймаржари, го მეორე версия русетი дамალшла. Иго версия вер гаймаржа версия том хари. Да и просто даем персис гаршем упоро ханцливи да вцели саубари єко, ра შედეგები შეიძლება მოყვეს ამას. ჩვენი 사이트에 როдро არიძლევა იმის საშუალებას клянат, если так вот, не дамхило теста, да, но тависита вот азы реально эти заинтересовы его, да, вин ра могебас нахвс им в семтховаше ту, э, сomi гагзол да, реально дидихнис гамалобаше, вкате, 2 цели кидеб да, вер гаймарчвес версетом ххареб. Ану, ххареб изулебули гахтана, но рагаца типис дазавебазе, хо, самшвидба молабарагебазе, агара элабараки ам семтховаше, дазавебазе тасулех мен да, на შედეგებს მიიღებს политикури ძალის ცენტრები როგორც არის პეკინი მაგალითად ანუ როგორც არის ანკარა ან როგორც არის ეხლა აღარა ელაპარაკი თქვა ბრიუსელსა და ამერიკის შეერთე შვა ვაშინგტონს აი ესეთი ვითარებაა და ეხლა იმ ფონზე როდესაც ჩვენ დღეს უარმრავი უძარმაძური გამოწვევა არსებობს ქვეყნის წინაშე მე ვთვლი რომ აი ესეთი ნაბიჯები გადადგმული რომელიც ითქმება ზოგიერთ შემთხვევაში პოლიტიკური ელიტის მხრიდან არის გაუაზრებელი და არა ადეკვატური ამ ვითარებიდან ავიტარებაში ჩვენი ყოფებით აა და მე არ მინდა რადგან ჩვენი გადასცემის თემა სათა სხვა არის არ მინდა რომ ამაზე განსაკუთრებით გავამახვილო ყურადღება ძალიან გაუჭირდება საქართველოს სტაბილურობის შენარჩუნება ამ ვითარებაში იმიტომ რომ როგორც ბევსაც ყობს დღეს რუსეთის და უკრაინის დაპირისპირება ისე ბევსაც ყობს და სამხრეთ კავკასიაში არشي იყოს შენარჩუნებული სტაბილური მდგომარეობა სამხრეთ კავკასიაშიც იყოს ისეთი ვითარება შექმნილი რომ სამხრეს კავკასიის ქვეყნების მართვა მარტივი იყოს და იოლი იყოს. ჩვენს ქვეყანას, რომელსაც პრობლემები აქვს სახელმწიფო საზღვაო თანაკავშირებით, დემარკირებული და დელიმიტრირებული არ არის ჩვენი საზღვაო ტერიტორიათმოგეხსენებათ. ქვეყანას, რომელსაც აქვს პრობლემა ტერიტორიული მოპოვებასთან დაკავშირებით. ქვეყანას, რომელსაც აქვს პრობლემა სერიოზული დემოგრაფიასთან დაკავშირებით. არა აქვს უფლება, რომ საზოგადოების გახლეჩვა, ასე ვთქვათ, გახლეჩვის პროცესი შექმნას. ტრეის ამ წესს ვაკვირდებდით. ეს არ არის ახალი, ეს არის 30 წლის გამოვლენაში ძელდა, მაგრამ ხან მინალდება, ხან გააქტიურდება. დღეს განსაკუთრებით აქტიურია. ამიტომ მე ვთვლი რომ იმისთვის სასამთავრობოები შევინარჩუნოთ იმ დროს ხვის ისკულზე წალი არ დავაცხოთ, არა აქვს მნიშვნელობა ვის ისკული იქნება, ისკული თუ ისკულია. ყოველ შემთხვევაში, ცუდად დატრიალდება, მაშინ ისკულის ბორბალი ჩემთავზე. აქეთ გამომდინარე ჩვენ არაკო გამისოფლება. მე არ ამგონია რომ ახლა ჩვენ ამ სიტუებაში მოისმინოს და გაიგოს გულის მომ პოლიტიკური ელიტი და მაგრამ სასაკუთრეებიას საზოგადოების ممგუნი, საზოგადოების ناظر, საზოგადოების საღი საწილის ناظرს გავიმეორებ თუ ვიტყვი რომ ჩვენთან اكو ოკუპલેბათ ეს ექსპერიმენტები პატარო ის საყოფثار თავზე საზოგადოებაში აა საზოგადოების gaxli chos შეუცოთ ხელი, ნაპრალის გას და შეუცოთ ხელი. ეს ყველაფერი ძალიან ცუდად დაგვირუნდება. წისქრის ყო აღსენენ და ზუსტად აი ამას გულისხმობთ, როცა დავისქი ამ თემაზე საუბარი. მე მაინც კეთილი სურვილების გემშდებებით, უბრალოდ იმედიანად გემშდებებით მომოალ შეხოდრებდნენ. კავკასია პრობლემები, რისკები და გამოწვევები. Radio Georgian Times-ი წარმოგიდგენთ მამუკა არეშიძის საავტორო გადაცემას კავკასიური აქცენტები.